Статистические данные показывают, что уже 2 месяца подряд სტატისტიკური მონაცემები აჩვენებს, რომ ორი თვეა მიყოლებით ეკონომიკური დინამიკა სამწუხაროდ დაბლა იწევს. თლიანობაში იანვარ-თებერვალში მთლიანი შიდა პროდუქტი შემცირდა 1,8%, ან 1,8%, რომელიც მართალია. მინუსში აღმოჩნდა გადამამუშავებელი და სამრეწველო დარგები და ასევე ისეთი სისტემურად მნიშვნელოვანი მიმართულება, როგორიც არის მშენებლობა. უარყოფითი დინამიკის მიზეზებს შორის, როგორც სპეციალისტები ამბობენ, არის კალენდარული და ამიდის სეზონური ფაქტორები. წინა თათმირზე ვთქვით და კარგად ვიცით, რომ მიმდინარე წლის იანვარში 2 დღის ნაკლები სამუშაო დღე იყო, ვიდრე წინა თვეში. თებერვალში 1 ნაკლები სამუშაო დღე. ეს რა თქმა უნდა ობიექტური გარემოებებია, მაგრამ ნათელია, რომ მხოლოდ ეს ფაქტორები არ განსაზღვრავს ქვეყანაში საქმიან და საინვესტიციო აქტივობას. Это, конечно, объективные обстоятельства, но очевидно, что далеко не только они определяют деловую инвестиционную активность в стране. ამინდი მართლაც კარგი მიზეზია. ქოცმა როგორ ვერ მოიფიქრა, მით უფრო რომ გაზაფხულის დასაწყისში საქართველოშიც მიეწყო წვიმიანი ამინდები. დაველოდოთ, ძალიან რომ გაუჭირდებათ, ამასაც იტყვიან. თან არც დასვენების დღეების ნაკლებობა გვაქვს. პუტინის ქმედებების გამეორება ხომ ივანიშვილის ხელისუფლების საყვარელი საქმიანობა.